ანსამბლი სათანაო შემოგვიერთდება სულ ცოტა ხანში, გუნდი შემოგვიერთდება როგორც უკვე გითხარით, თუმცა საუბარს მანამდე ვიწყებთ ანსამბლის ხელმძღვანელთან ერთად, ქალბატონი ტატიანა მეგრელიძე და ასევე ქალბატონი ლელა ურუშაძე, რომელიც გახლავთ ანსამბლ სათანაოს წევრი. ესე იგი, დილამშვიდობისა პირველ რიგში, დიდი მადლობა მოგზანებისთვის და გოგონებსაც მივესალმებით აქედან. ქართული მრავალხმიანობა ახალ დღეში ჩვენს გადაცემაში ძალიან ხშირად ისმის და ეს ასეც უნდა იყოს და განსაკუთრებით უხდება ხოლმე ეწინა საახალწლო პერიოდს, ასე რომ ორმაგი მადლობა თქვენ, ხართ ჩვენთან ერთად. როგორ ემზადება ანსამბლი აი ამ მოგესალმებით. ახლა პირველ რიგში მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი სახელწოდება სათანაო ნიშნავს თანსატარებელს და თანსატარებელია ჩვენთვის ქართული ტრადიციული სიმღერა და გალობა. პირველ რიგში გალობა, იმიტომ რომ გალობამ ჩვენ შეგვკრიბა და გალობამ ჩამოგვაყალიბა ანსამბლად. ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ყველანი მგალობლები ვართ, ვინც ყვართ ანსამბლში, ყველა გალობს და ნუ გალობლის მომზადება იწყება ყოველთვის ჯერ საშობაო მარხვით და შემდეგ უკვე მარხვის ბოლოსკენ მთელი მარხვა ფაქტიურად ჩვენ ვიმეორებთ საგალობლებს, საშობაო საგალობლებს, სიმღერებს და ну ძალიან ესეთი სადღესასწაულო განწყობა ამ საგალობლებს და სიმღერებზე ხშირად გრძნობთ თავს უკვე დღესასწაულზე. წინასწარ თვითონ ვიქმნით ამ განწყობას, დიახ. ეს უცოტა ხანში ჩვენს მაყურებელსაც შეუძლია. აუცილებლად. ქალბატონელა, უკეთ რო გავაცნოთ თქვენი ანსამბლი საზოგადოებასა ჩვენს მაყურებელს. მე რამდენადაც ვიცი თქვენს რეპერტუარში უხვადა აი ფართო საზოგადოებისთვის ნაცნობი, ასე ვთქვით, ფოლკლორული ნიმუშები. სად პოულობთ ამ ნიმუშებს, რომელსაც შემდეგ ამუშავებთ და მოგაქვთ ჩვენამდე და საინტერესო საშობაო და საახალწლო სიმღერები თუ შედის თქვენ რეპერტუარში? ჩვენი რეპერტუარი იქედან გამომდინარე, რომ ეს არის, ეს იყო პირველ რიგში მგალობელთა გუნდი, ჩვენი ანსამბლის პირველი წევრები, ასე ვთქვათ, უფროსი თაობა 80-იან წლებში გალობდა. ერთ-ერთი პირველი გუნდი იყო ანჩისხატის გუნდთან ერთად სათანაო იყო გუნდი, რომელმაც საუკუნოვანი ტრადიციის შემდეგ ქართული ტრადიციული გალობა ააჟღერა ტაძარში. მაშინ მათი მიზანი იყო მხოლოდ და მხოლოდ ეს, რომ ეს ქართული საგალობლები, რომლებიც ხელნაწერთა ინსტიტუტში იდოდა, არავინ არ ეხებოდა, ხელშეუხებელი ააჟღერებულიყო ტაძარში მსახურებაზე. ამის შემდეგ გავიდა წლები და 2004 წელს მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მათ უკვე შეექმნათ ანსამბლი, არამარტო ტაძარში გალობათ, არამედ უკვე ყოფილიყო ეს ანსამბლი, დაგვიმატეს შედარებით ახალგაზრდები, მაშინ განახლებული შემადგენლობით შეიქმნა ეს ანსამბლი და ჩვენს რეპერტუარში პირველ რიგში რა თქმა უნდა შედის საგალობლები, რომელიც ულევია, არის ლევარ სიახლეები, ჩვენი ძალიან დიდი საგანძურია ჩვენთვის და ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან მრავლად საინტერესო სხვადასხვა კუთხის ქართული ტრადიციული სიმღერები და ასევე ქალაქური სიმღერებიც. ჩვენი ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ახალი ვარიანტები შევიტანოთ რეპერტუარში. ხო, ეს ახლა ყოველთვის მნიშვნელოვანია, თუმცაღა აი ბეწვის ხიძე გავლა ყოველთვის არქივო ჩანაწერებიდან ხშირად. და წელიწადში ერთხელ ტრადიციულად ანსამბლი სათანაო ამზადებს და სთავაზობს მის მსმენელს და მაყურებელს კონცერტს, რომელიც გაზაფხულობით ხდება ხოლმე. შაშან გაზაფხულზე კონდა და საინტერესო იყო, სხვა შორის მხიარული გაზაფხული არ ქვა კონცერტს და მე ერთ რამეს შემოვამატებ კიდე ჩვენთან ყველა ანსამბლში ალბათ ესე არის, მუდმივად ხდება ხოლმე ცვლილებები და თაობები იცვლება და ეხა ჩვენ სახალგაზრდა თაობა გვყავს უკვე ანსამბლში და დღეს ზუსტადაც ახალგაზრდა თაობა შეგისრულებთ, ანუ თქმელები ახალგაზრდები არიან. უდნო მოგვიანებით, თუმცა ქალბატონო ტატიანა, აუცილებლად უნდა გკითხოთ ანსამბლის გეგმებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ვიდრე შემოვიდოდით, თქვენ საინტერესო ამბავი გაგვიზიარეთ და მაყურებელსაც უთხრათ. გეგმები, ჩვენი გეგმები ზოგადად ყოველთვის მაინც არის ის ჩემი პირადად გეგმა, რომ მოვიძიო ძველი ესეთი ნიმუშები, შეუსრულო საინტერესო ნიმუშები, რომლებიც შეიძლება არ იცნობს საზოგადოება და აუცილებელია. ეს როგორც მე დღეს ფიქრობდი, ზუსტად არქეოლოგები ვითავართ, რაღაცა ზვენძიე. შემდეგ და შეიძლება ისეთი საინტერესო რამე აღმოვაჩინოთ, რომ
მართლა აი გაუზიაროთ სხვას და მე ბედნიერები ვარ, რომ აი რა სიმდიდრე გვაქვს. აი ბოლოს რა აღმოაჩინეთ თუ ასე გახსოთ, ჩაგრჩათ, რომელმაც თქვენზე მოახდინა ესეთი. ხოთა შორის ბოლოს ეხლასო ბოლოს ეს გამოდის ეს ალილოც ახლა რომელსაც დღეს შევასრულებ. ეს არის ია კარგარეთელის ჩანაწერებიდან საექსპედიციო ჩანაწერებიდან და მე როგორც ვიცი ჯერ არ შესრულებულა ეს. ხო, ძალიან საინტერესო. გამოგვაქვს ხეთ თქვენთან ტელევიზიაში და ჩვენი მაყურებელი მოისმენს პირველად. ასევე ჩვენ გვაქვს ახლა გეგმები, საკონცერტო გეგმები, ვამზადებთ საკონცერტო პროგრამას ჩვენს ბელგიელ მეგობრებთან, რომელზეც ჯერჯერობით არ ვსაუბრობთ, მაგრამ მოვადგენთ. მაგრამ გამიხარდა რომ მაინც გაიჟღერდა. კი, აუცილებლად მე. მეგობრებო, საკრავებთან მიმართებაში როგორ ხართ? რამდენად იყენებთ საკრავებს, იმიტომ რომ ახლა ხედავთ რომ არ არიან ჩვენი გოგონების საკრავების წარმოადგენელი, მაგრამ თქვენ შესახებ ინფორმაციას რომ კითხულობთ, იქ წერია რომ თქვენ იყენებთ არაერთ საკრავს, ხო? დიახ, ვიყენებთ ინსტრუმენტებს. ბლომათ ინსტრუმენტებს კი ჩვენ ყავს ანსამბლში სხვადასხვა კუთხის წარმომადგენლები და სვანი რომ წარმომადგენელი უკრავს ჯუნირზე არაჩვეულებრივი შემსრულებელია, ასევე გარმონზე შემსრულებლები ყავს. საოცარი ჩონგურს უკრავთ, ბანდურს უკრავთ. ახალითაობა ახსენეთ თქვენ და საინტერესო ახალითაობა თუ არის ანსამბლში? ახალითაობა არის ხო, ზუსტად ძველებიც არის. პატარებს გულს პატარებს არა, სუპატარებს რა თქმა უნდა. ეს ახალითაობა ეხეს ჩვენი გოგოები, ვინც შემოგვემატნენ. მე ვმუშაობ გიორგი თაწმინდელის სახელობის გალობის უნივერსიტეტში და ჩემი სტუდენტები იყვნენ და კი ბატონო აგრძელებენ დიდი სიხარულით ტრადიციას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. დაინტერესების შემთხვევაში აქვს თუ არა შესაძლებლობა ახალგაზრდას, რომ შემოგიერთდე და თქვენთან ერთად ჩაერთონ აი ამ ძალიან საინტერესო პროცესებში, რაც ნამდვილად ძალიან ძალიან დიდი იცით რა არის შემოერთება ყოველთვის შეიძლება. ოღონდ რა თქმა უნდა, როცა ადამიანს არანაირი ბაზა არ აქვს, პირდაპირ ვერ შემოგიერთდება და უკვე ამათ გალობის უნივერსიტეტი აქვს დამთავრებული და დიდი გამოცდილება მიიღეს და ამიტომაც ესე ღირსეულად მივიღეთ ანსამბლში და ძალიან დაგვიმშვენა ეს, რასაც ქვია ანსამბლი. ერთი სული მაქვს მოვისმინო. თან ისე დაგვიანოს ეს ალილო, რომ მოდით მოვისმინოთ. დიახ, ძალიან საინტერესო ალილო. ისე ერთ ამას ვიტყვი, რატომღაც ყველას გონია, რომ ალილო უნდა იყოს ძალიან მხიარული რაღაც ისეთი, როგორც თანამედროვე სიმღერები და აი მართლა თითქმის ყველა ალილო, რასაც ვუსმენთ ძველ ჩანაწერებში, არც ერთი არ არის აღფრთოვანებული მხიარული. არის უბრალოდ დინჩი, რაღაც საზეიმო და სიღრმე აქვს. სიღრმისეულად საზეიმო და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ დროს მაინც ხალხი თითქმის ყველა უფრო ღრმა ქრისტიანები იყვნენ, ვიდრე დღესა ვართ და უფრო მეტად ლოცულობდნენ, ამიტომ ესეთი მუსიკა იქნებოდა. მოკრძალებული. კარგით. მაშინ ჩვენ ისხატავთ ჩვენია, რომ თქვენ გთხოვთ გადაინაცვლოთ ჩვენს მოკრძალებულ სცენაზე და აი ამით ჩვენ დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა, ანსამბლი სათანაო წარდგება თქვენს წინაშე. გვინდა გისურვოთ ბედნიერი დღე და რა თქმა უნდა დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის. მეგობრებო, სრულდება ახალი დღე, თუმცა წინ ბევრი საინტერესო გადაცემა გეთ და აუცილებლად უნდა დარჩეთ პირველ ახსე, თუმცა მანამდე როგორც უკვე გითხარით, ანსამბლი სათანაო და ალილო.